Karamus Dasus Ministris Pirveli Moadgile Nino Sharashidze Borjomse Tsuia, Sadas Dagegmilia, Evropuli Standardebis Shesabamisi, Akhali Neagavs Akhrelis Mshenobloba Proekti Mishnelovania Sakurorto Zonebistvis Mshenobloba Khortsildeba Holandis Mtavrobis Mkhardacherit. Ես ამოვედით ბორჯომში, შევხვდით მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს და ერთად მოვედით ამ ადგილას, სადაც უნდა მოხდეს ძველი ნაგავსაყრელის კონსერვაცია და ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობა. Ეს პროექტი ხორციელდება ჰოლანდიის მთავრობის მხარდაჭერით და იგეგმება ახალი სანიტარული ნაგავსაყრელის მშენებლობა. Პრაქტიკულად ორი პრობლემა შეიძლება მოგვარდეს ერთდროულად. Ერთი არის ეს არსებული ნაგავსაყრელი, რომელსაც ხედავთ, ეს ბორლი და კვამლი ამოდის და ეს ალაგდება, დაიხურება, მოეწყობა, აღარ იქნება ესეთი ღია დაყრილი ნაგავი და მეორე ის, რომ გვექნება მართლა ევროპული დონის ახალი ნაგავსაყრელი, რომელიც 10-12 წელი ფუნქციონირებს.